მოგესალმებით მეგობრებო. სახელითა მამისათა, დაცისათა და წმინდისა სულისათა. შეიძლება თუ არა გარდაცვლილის ტასასხმის და ნიფთის ტარება? მეგობრებო, მართლმადიდებელი ეკლესიის პასუხი მარტივია. კი, შეიძლება. ეს არ არის ცოდვა. არ არის ცოდვა. არ არის. არ შეიცავს რაიმე მაგიურ ძალას ან საფრთხეს თუ ვიღებთ რწმენით სიყვარული და გონევრულად. აი წმინდა იოანე ოქროპირი ასე ამბობს. ყველაფერი რაც სიყვარულით აღესრულება სათნო არის უფლის წინაშე. მაგალითად ქვრივმა მეუღლის პალტო სიტყვაზე აჩუქა გაჭირვებულ მეზობელს. ეს იყო სიყვარული და მოწყალება, არა შიში. ასეთი ქმედება არის ღვთის წინაშე სათნო, რა თქმა უნდა. ეხლა ცრურწმენები და შიში. ზოგი ამბობს, თითქოს გარდაცვალების ნივთებს რას ენერგია ან წყევლა აქვსო. ეს არ არის მართალი მეგობრებო. მართლმადიდებელი ქრისტიანი არ უნდა მისდევდეს სრურწმენებს. წმინდა გრიგოლ ნოსელი წერს, ხორციელზე მიბმული გონება შობს შიშს, ხოლო რწმენით განმტკიცებული სული სიმშვიდეს. რა კარგი სიტყვებია და როგორი ზუსტი არის მეგობრებო. მოდით კიდევ ერთხელ წავიკითხავ ამ სიტყვებს, ნახეთ. ხორციელზე მიბმული გონება შობს შიშს, ხოლო რწმენით განმტკიცებული სული სიმშვიდეს. ხა ქალი რომელსაც ეშინოდა გარდაცვლილი დედის თავსაფრის ტარება, ხო ტაძარში მოისმინა მოძღვრის სიტყვა. ეს ხომ შენი დედის სიყვარულის კვალია და შემდეგ მშვიდობით ატარებდა მას ლოცვისას. ხო, ეხლა სიკვდილი გარდაცვალება სიკვდილი ღვთის ნებით. წმინდა ებრე მასური ამბობს. სიკვდილი არ მოდის შემთხვევით, არამედ ღვთის განგებით. თუ რაღაც არ გამოგდის და არ ამას გარდაცვლილის ნივთს აბრალებთ შემდეგ რა, რაღაცა ისე თუ არ მიდის ცხოვრებაში, ან რაღაცა პრობლემები, ან რაღაცა არ გამოდის, ან რა ვიცი, 1000 რაღაცა, ამას გარდაცვლილის ნივთს ვაბრალებთ, ხო? დაფიქრდით, იქნებ მიზეზი თქვენს ქმედებებშია და არა ნივთში. ეხლა რაც შეეხება შიში და მწუხარება. ხშირად გარდაცვლილის ნივთებისადმი შიში მოდის მწუხარებიდან განსაკუთრებით 40 დღის განმავლობაში. წმინდა თეოფანე დაყუდებული წერს. მოსახსენებელი ლოცვა განწმეს გულს და განდევნის ეშმაკის შფოთს. ესე იგი, თუ ნივთი კარგ მდგომარეობაშია, შეგიძლიათ ატაროთ, გამოიყენოთ ან გააჩუქოთ ნივთი. თუ ის სულთა, თუ საჭიროება, ხო? თუ მას სიყვარულით ან მოწყალებით გასცემთ. წმინდა ბასილი დიდი წერს, სიყვარულით გაკეთებული ყოველი საქმე მეგობრებო ღვთის წინაშე მადლმოსილია. ხა კიდე აი ესეთი რამ აინტერესებთ, როგორ აი მოწყალება გარდაცვალების უკაცრავად გარდაცვლილის სახელით. თუ ნივთი აღარ გჭირდება, მიეცით გაჭირვებულს გარდაცვლილის სახელით. ეს იქნება მოწყალება და მახსოვრობა ერთდროულად, ხო? მოწყალება იცოცხლებს მეგობრებო. როგორც ცოცხალს, ისე გარდაცვლილს. უკაცრავად მოწყალება აცოცხლებს. აი წმინდა იოანე სინელი ამბობს, მოწყალება აცოცხლებს როგორც ცოცხალს, ისე გარდაცვლილს.
ეხლა რაც შეეხება ნივთების გამოყენება 40 დღემდე. შეიძლება თქვათ შეიძლება ეს ხალხური არის ხო ტრადიცია, მაგრამ ეკლესია არ გრძალავს მეგობრებო. ეკლესიის წესი რწმენაზეა დაფუძნებული და არა შიშზე. თუ მაინდა-მაინც თუ გეშინია და რაღაც დაასხურეთ ნივთს, ამ ნივთს კონკრეტულ ნივთს აკურთხი წყალი, ხო, ილოცეთ, სთხოვეთ, მოძღვარს აკურთხოს. წმინდა თეოდორე სტუდიელი. ლოცვით და რწმენით იცავს კაცის საკუთარ სალს არა კედლებით. ეხლა ავეჯი ტექნიკა და სხვა ნივთები რაც შეეხება. მეგობრებო, არ აქვს მნიშვნელობა ტანსაცმელია, საწოლია, ჭურჭელია, რა ვიცი მე, თავარია გქონდეთ რწმენა, გამოიყენოთ სიყვარულით, მოეპყროთ გონივრულად. წმინდა ილია მართალი წერს, ნუ მიაწერეთ ხეს ის, რაც კაცის გულიდან მოდის. აი ეს. დასასრულს მინდა გითხრათ, რომ ნივთი არ არის მთავარი, მეგობრებო, მთავარია ლოცვა, თავდაბლობა და სიყვარული. და გარდაცვლილის ხსოვნა, რომ მოიხსენიოთ ის ლოცვებში, გავიღოთ მოწყალება მის სახელით. წმინდა სერაფიმ საროველი წერს, სიყვარული აი გზა, რომლითაც ყველა უნდა ვიაროთ. წმინდა გაბრიელ ქიქოძე, სასიკეთოდ გამოყენებული საგანი ღმერთის მადლია. დასკვნა. ესე იგი, მოკლედ რომ ვთქვათ, მეგობრებო, გარდაცვლილის ნივთების ტარება შეიძლება და ხშირად სასიკეთოცაცაა, ხო? თუ ეს ხდება სასიკეთოცაა, ვერ წარმოვიდგინე ეს სიტყვა. სასიკეთოცაა. თუ ეს ხდება რწმენით, მეგობრებო, სიყვარულით და ლოცვით. აი მაგაში ამაშია საქმე. გვარავდეთ უფალი და გაგანათლოთ ესე ვთქვათ, სრულწმენებისგან. ეხლა მინდათ ესე იგი, ნახეთ, აქ არის 10 წმინდა მამის გამონათქვამი, წუთით უკაცრავად ბოდიშს გიხდით, სულ ერთი წამი მინდა. ესე იგი, ნახეთ, 10 წმინდა მამის სიტყვა გარდაცვლილის ნივთებზე, შიშზე და სიყვარულზე. შეიძლება თუ არა გარდაცვლის ტანსაცმლის ანივთების ტარება? კი შეიძლება, რა თქმა უნდა, თუ გაქვთ რწმენა, სიყვარული და ვუდგებით ამას გონივრულად. აი წმინდა იოანე უხროპირი რას ამბობს? ყველაფერი რაც სიყვარული და აღესრულება სათნო არის უფლის წინაშე. ანუ ნივთის გამოყენება სიყვარულით არ არის ცოდვა, არამედ ღვთისთვის სათნო საქმეა. წმინდა ბასილი დიდი წერს, სიყვარულით გაკეთებული ყოველი საქმე ღვთის წინაშე მადლმოსილია. ანუ რა სიყვარულით კეთდება, მოკლედ მეგობრებო, იქნება ეს, ესე იგი, ტარება, ჩუქება, რა ვიცი, არის ღვთისთვის მისაღები. წმინდა გრიგოლ ნოსელი ამბობს. ხორციელზე მიბმული გონება შობს შიშს, ხოლო რწმენით გამტკიცებული სული სიმშვიდეს. გახსოვთ ჩვენ წავიკითხეთ ეს ზემოთ. ანუ ნივთებზე შიში მოდის არა რწმენიდან, არამედ ადამიანური სრულწმენებიდან. წმინდა ეფრემ ასური ამბობს, სიკვდილი არ მოდის შემთხვევით, არამედ ღვთის განგებით. წმინდა თეოფანე დაყუდებული ამბობს, მოსახსენებელი ლოცვა გააწმენს გულს და განდევნის ექშმაკის შფოთს. აი, ბევრი შფოთვა აქვს, მერიძინებს ღამეთ, შემოტევები აქვს, ეს აზრები და კი ბატონო, ფსიქოლოგი შეიძლება კარგია, არ ვიცი, მაგრამ შეიძლება რომ მაგრამ ყველაზე დიდი ექიმი და ფსიქოლოგი ვინ არის? მეგობრებო, ქრისტე, უფალი. მას მიმართეთ, ლოცვით, თხოვნით, მას ესაუბრეთ ყოველ დღე და დაინახავთ, როგორ სიმშვიდე დაიმკვიდრებს თქვენს გულებში.
ლოცვი და რწმენით იცავს კაცი საკუთარ სახლს და არა კედლებით, ხო? გაიხარეთ მეგობრებო, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ და დიდი მადლობა. ამინ.